მიყვარს ინდური ფილმები, მართლა ოღონდ. ისე რატომ წახვედი, რომ არაფერი მითხრა? ეს რა ქენი კუმუდ? ძალიან გაბრაზებული ვარ. სარას. აქ რას დგახარ? წადი შეაჩერე. უთხარი რომ ვერსად ვერ წავა და ვერ მიგატოვებს. სარას. კუმუდ. რა მოხდა კუმუდ? არაფერი. ნუ უკვე 78 ლაიქი უკვე ავაკრე. კაია. და შემდეგი კონკურსანტი სად არის? რა ვიცი. მოვა ეხლა. რა ძალიან დიდი ხანია ველოდებით და. გული ისე მქონდა გათქნილი. რომ მე მგონა მოვკვდებოდი. მე მგონა მოვკვდებოდი, მოვკვდებოდი. რა ვქნათ? მოდი რა ხარ, სადა ხარ გელოდება ყველანი, მიდი ჩქარა, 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 ჩქარა. შეყოვნდა, არა, იმიტომ რომ ემზადება. ვერ აი. გამარჯობათ. გამარჯობა. გაგვიცანი? მე ვარ მარიამ კოჩივარი. მარიამ, საიდან ხარ? ქუთაისელი ვარ, მაგრამ ეხლა არგვეთაში ვცხოვრობ. კოჩი ვარი გვარია. სადაური გვარია? იტალიური გვარი არის ამბობენ. და იტალიელი გოგო საიდან მოხვდი არგვეთში? რა ვიცი აბა. არ გაბეთელო იტალიელო. ძალიან მიყვარს ინდური კინოები და ბატონ ნიკა გვარამიას ვთხოვა, რომ აი ეს სერიალები თუ შეიძლება რომ დაგვიბრუნოს ისევ ეთერში. ძალიან ნიკა! ვაიმე! ხო, რა გახდა ერთი სერიალი? ბატონო ნიკა, ხალხი ითხოვს. დამთავრდა და როგორ დაგიბრუნოთ? თავიდან დავატრიალოთ, რა პრობლემაა? განმეორებითაც შეიძლება. არა, კაცო, მორჩა. მოდი აბა ვნახოთ რას იზავ ახლა შენ. დიახ. აუ რა საყვარელია. დავიწყოთ. मेरा जूता है जापानी ये पतलून इंग्लिस्तानी सर पे लाल दो फिरों से मेरे इंग्लिस्तानी सर पे लाल दो फिरों से मेरे में दिल है हिंदुस्तानी मेरा जूता है जापानी। ჰა ჰა. ऊपर वाला जाने ऊपर वाला जाने पर पे जाई हमसे हानि ये दिल। ყველამ დააჭირა ნიკას გარდა. ნიკა! पर पे जाई हमसे हानि दिल देता तो पानी सर में लाल दो। მარიამ, ნერვიულობა შეწყვიტე, მომისმინე ეხლა კარგად, არაფერი არ გვითხრა. ეხლა მიმღერე აკომპანიმენტის გარეშე. აკაპელა. მიდი. აბა ვნახოთ, აბა ვნახოთ. არა, ნიჭიერი ბავშვია, დედას ვფიცავ. გე თერი განგა. აჰა. კარგი გოგო ხარ ძალიან. ბრავო, კაი გოგო ხარ. მარიამს აქვს ძალიან სპეციფიური ინდური სიმღერისთვის აბსოლუტურად შესაბამისი ხმა. ზუსტი ხმა აქვს. აშკარად, ხმა სპეციფიური, კი. აქვს სმენა და მღერის სწორად. არ იცეკვო მარიამ, იმიტომ რომ წარმოდგენა არა გაქვს ცეკვის შესახებ. ამიტომ მე გთხოვთ, რომ მას მხარი დაუჭიროთ, მე გეუბნები კის. ნიკა გვარამიას კი! მარიამ, მე ვენდობი ნიკა გვარამიას და ამიტომ გეუბნები კის. მადლობა. მადლობა, ნანული. დიდი მადლობა. კარგი, მეც ვენდობი ბატონ ნიკა გვარამიას და რა თქმა უნდა. მეც ვენდობი შენ გაქვს ხუთი კი და ჩემი ნდობა. დიდი მადლობა, გაიხარეთ. მადლობა პატივცემულო ნიკა. დიდი მადლობა. მოდი, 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 სად იყავი? ესმის შენ? ეგეთი რაღაცები კი არ ხდება ხშირად. განსაკუთრებული. ძალიან, ძალიან უცნაური გამოხდა. მარიამ კოჩივარი. რა საყვარელი ბავშვი იყარ.